გამარჯობათ უბრალოდ. ამ ხელისუფლებამ გაყიდა საქართველო. გაყიდა საქართველო. გაყიდა ყველანაირი ქართული კომპანია თუ რამე არსებობდა. ძლიერი კომპანია მიყიდა რუსებს. არის ეს ხელმისაწვდომი არის ინტერნეტში ეს ყველაფერი. შეუძლია შევიდეს ნებისმიერ ადამიანს ვისაც შეუძლია, მაგრამ ხელი მეუწლება. ვისაც ხელი მეუწლება, რა თქმა უნდა ინტერნეტს. შეუძლია და ნახოს რომ რა არის მიყიდული რუსებზე, რა კამ ხელისუფლებას გაყიდული. დაიყიდა მთელი საქართველო. აგარც კახეთია, აგარც ტერიტორიებია ჩვენი. აგარც ტყეებია. აგარც ტყეებია. ტყეები თუ არის კიდე გაველებულია ტყე, ალბათ ერთი 25 სოფელი მოვიარე. ახმეტის რაიონს. არც სოფელს და თვითონ ახმეტასაც არ აქვს წყალი. აი მე სადაც ვხორობ, მეც ანალოგიური პრობლემა მაქვს. აბანეულ შენფეთს არ გაკეთებულა, 9 კარაზე გააკეთეს, ამუშავეს აქედან. ჩემი შვილი მუშაობდა იქა, მაგრამ კაპიკი ფული არა უნდა ზღაურებიათ და არ მიუციათ არც ერთი კაპიკი ჯერ. ეგ მოსაცდებს. გზა აქ არის, წყალი აქ არის. აბსოლუტურად აფერას ავსებს. გაზი არ არის. გაზი აქ არა, არა, რომელი ჩამოვიდა. შენ ჩვენ რა გვაქვს? რომელი ჩამოვიდა? უნდა გამოვიდეთ სახლებიდან და უნდა ამოვიღოთ ხმა. ხმა თუ არ ამოვიღეთ, ხმანა არ გამოვა. ისევ ესენი დარჩებია და იმაზე უარეს იქნება რა დღეს არის. აი რე, შეადავრე, მე თუ გავხარ. აი დღეს ნინა ნახოჩნევა. ჩვენ როდესაც მოვთ ხელისუფლებაში. ჩვენ გზასაც გავაკეთებ. ყველა სოფლამდე მივიყვანთ გზას, ყველა სოფელში გავიყვანთ გზას, ყველა სოფელში იქნება წყალი აუცილებლად. ყველა სოფელში აუცილებლად. თითქმის ყველა სოფელში იქნება გაზი. პენსია გაიზრდება 200 ლარამდე. 2 სექტემბერს ჩამოდის ბატონი ბიძინა ივანიშვილი თელავში. ის ადამიანი დადებს სრულ პროგრამას, წარმოადგენს სრულ პროგრამას. როდესაც სრული პროგრამა დაიდება, ჩვენ მოვიტანთ და გაგაცნობთ იმ პროგრამას აუცილებლად. 10-იანზე შევასრულებთ იმას, რაც დაიდება პროგრამა. აუცილებლად და არა ისე როგორც დღევანდელი ხელისუფლება იქცევა, არის სოფლებზე დაპირებები, არის სოფლებზე გამოყოფილი წინა საარჩევნო საერთოდ არის ნაგულისხმები ეს ყველაფერი, გამოყოფილი არის სოფლებზე რაღაც თანხები, მაგრამ არანაირი დახმარება არცერთ სოფელს არ არა გაწეული. ჩვენ რა თქმა უნდა ასე არ მოვიქცევით, კიდევ ვიძახიროთ გავაკეთებთ იმას, რა პროგრამას დაიდება. აუცილებლად შევასრულებთ, ზედმიწევნით შევასრულებთ ყველაფერს.